ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით რადიო ჩვენი მიმღებებიდან, ჩვენი რადიო მიმღებებიდან, როგორც ხედავთ, ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, ფანტასტიკური მუსიკოსი, 97 წლიდან, 96 წლიდან, ერთ წელიწადში ისე შრომობდნენ, ისეთ ამბავში იყვნენ, რომ მეტი როარ შეიძლება და დაიდო კიდეს საოცარი შედეგი. ბატონებო და ქალბატონებო, მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ ორი დავითი ჩემთან არის სტუდიაში, ჩემი საავტორო გადაცემის მეორე გასვლის ამბავია, დათო ჩემთან ხუჯაძე ადრე იყო და ასე და ამგვარად, მოკლედ, დათო პორჩხიძე, დათო, ისეთი წადგენა გააკეთე ლაშარო. გამექცა და წლის დავაბრუნე. არ ხარ თქვენ ჩემი ღირსები, რომ წავიდა. ხენზე მალო. შენზე საუბარი, შენზე. მე ჩაგიშვია ხალხი, რომ ახლოს ჩემი მეგობარი და ძმაკაცი ხარ და ეს ყველაფერი ჩაწყობილი. არა, მაგაში მართალი ხარ, რომ ჩვენ ძმაკაცები მეგობრები ვარ და მე ბედნიერი ვარ ამითი, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მე ვიტყვი პირველ ფილარმონიის კონცერტზე, არა, მაგრამ რუსთაველის თეატრში თქვენი კონცერტი რო იყო, მე ვაშე ხო მაინც იყო. ხო, მე წლის გაიხსენა. მე ორზე ხომ წერანი ხსენებდა ეგროდის. ხო და წელი არ მახსოვს, მაგრამ მე მგონი 97 წელი. არა, შუაში იმ ლეგენდარული კონცერტების ფილარმონიის და პოეტენ კონცერტების კონცერტებში შორის მოხდა ეგ. ხო და მე მახსოვს თევზაძე რო გამოვიდა და ერთ წუთიოს ვიცოდეთ გადავსებული იქაურობა და იყო ესეთი ფრაზა: ჩემი სათხოვარია რუსთავის თეატრი. ისედაც ინგრევა. ო, ჩვენ მაგიტომ გამოვიდა მაშინ. დახმა დახმარების თემა იყო, რომ ვინცაც შეეძლო ყველანაირად ეხმარებოდა რუსთავის თეატრს. საკმაოდ დიდი დახმარება გაიღეს მაშინ. მსმენელებმა ყურებლებმა. ბატონო, ეს საკმაოდ კონცერტი. კი ბატონო, კი ბატონო, იყო ეს და ბედნიერი ვიყავი რომ მე. ის რომ დღეს რუსთავის თეატრი ისევ ისე დგას. ვილიცარი პატარა ერთი აგური დაოდეთ. კი ბატონო, ბიჭებო, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? მე ძალიან მეზიზღება ეს სიტუაცია, ფრაზა და დაზეპირებული სიტყვა, მაგრამ დათო მოყვება, დათოს კარგი მახსოვრება. როგორ დაიწყო? ხო, არა, 96-ში დაიწესო და დაიწყეთ მე ძველი სახე 90-ში დაიწყო და ეხლა როდესაც ჩემს პატარა მოსწავლეებს, შვილებს, ყველას ორ დღეში უნდა და ორ წუთში უნდა ყველაფერი უხსნი, რომ აი ის რაც ამ ქვეყანაში ერთ-ერთი საზომია, რომ აი რაღაცას მიაღწია, აი ამ ჯგუფსაც ამდენი წელი დაჭირდა, რომ სადღაც 10 წელი ჩვენ ესე იგი ჩდილი, აი ესე თქვი ანდერგრაუნდში ვიმყოფებოდით და თუმცა მახსოვს, რომ იმ დროსაც ვინც იყო ქვეყანაში რაღაცის გამკეთებელი, ანუ მიდიოდა იქ გადაცემები, რაღაც შოუ ბიზნესის განვითარება იწყებოდა, ჩვენ გვამჩნევდნენ და ყოველთვის მახსოვს რუსთავი ორის ეთერი არა და უბრალოდ მეორე არხი. ეს მეორე არხი გახსოვთ ქსელი გორჯალაძე, ეს ლეგენდარო გაოცებული იყო, მაშინ ეს ყველაფერი სიახლე იყო და ხო, ანუ მაშინ ჩვენ აჩვენებით, რომ ჩვენ ვართ ახალი ქვეყანა, დამოუკიდებელი საქართველო და ჩვენ ჩვენი რაღაცების კეთება შეგვიძლია და აი იქიდან მოყოლებული, მაგრამ აი ეს 97-18 წელი ეს იყო უკვე საოცარი, ჩვენ თვითონ არ ვიჯერებით, აი მე დათო გოგა შალვა იყო ჩვენი პროდიუსერი რა. აი ესე იგი ჩემ გვარსაც აქვს რაღაცა წვილი. ხო და ნუ შილებს. კი ესეთი ამბიციური ტიპები ვიყავით ყოველთვის, რომ აი ესეთ რაღაცებს შევეჭდით და ვაკეთებით, მაგრამ მოლოდინმა აი ისე გადააჭარბა ყველა მოლოდინს აი შედეგმა, რომ ну а и ჩვენ თვითონ ყავით გაოცებული. შრომა ყოველთვის შედეგს გამოიღებს ხოლმე, დათო. მითხარი ძირითადი მამოძრავებელი ძალა. აი მე მესმის რომ უცხოური ჯგუფებიდან აღებული პატარ-პატარა ნაკვესებით იყო, მაგრამ პროდუქტი შეიქმნა ახალი და ქართული. რა თქმა უნდა. კი ბატონო. და ამან აი რამდენად ბიზგი მოქცა შენ იმისკენ, რომ აი ამ დიდ პროდუქტის რაღაცა ნაწილი გამختارიყავი და ერთ-ერთი ფაქტურად გასაღები იყო შენი ხმა. ანუ მამოძრავებელი ძალა მე მგონი პირველ რიგში იყო სურვილი. ხო, სურვილი. სურვილი იყო, რასაც მე გავყევი პირადად და ისევე როგორც დათო. ხო? ორივეს რაღაც სურვილი გაგვაჩნდა. და უბრალოდ ეს ყველაფერი იქამდე მივიყვანეთ, რომ აი ხო ის რაღაცნაირად აი დავამუშავეთ ювеლურად. ჩვენი ფილიგრანული შემოქმედება, ხო, ანუ ყველაფერზე მაქსიმალურად იმას აცდილობთ, რომ
რამე აი ნიუანსი როგორ გაპარულიხო. ისეთი რომელსაც ვერავინ ვერ გაიგებდა, მაგრამ ჩვენ ხო გვეცოდინებოდა, მიხვდი? ესეც კი გაგვაწვალებდა ცხოვრების ბოლომდე, იმიტომ რომ ეს სამამ რა არის ხო, ანუ რაღაცას უწედა მასები ამ სიმღერას, ეს რჩება, მიხვდი? მე რაღაც მასე უძალე, მე რაღაცა ეს რჩება და აი ეს გინდოდა ყოფილიყო და მაგას მივახციე და მაგის დამსახურებაცაა ის, რომ დღევანდელ დღესაც ყველაფერი ისე ისმის თუნდაც, რომ აი არანაირი ნაკლი არ აქვს იმ დროინდელ ჩვენ სიმღერებს. დღესაც ბუნებრივია რაღაცებს ვაკეთებ და დღესაც იმ პრინციპით ვაკეთებთ, რომ გვინდა რომ ეს დღეს რომ დაიდება ეს კიდე გვინდა რომ ასე 20 და 30 წელი რომ აუცილებლად დარჩეს. აუცილებლად იქნება. იზრდება თაობა, ძალიან გამიხარდება თუ ბევრი ვიღარ წამო ახალი. თუ ჩვენი გავაკეთეთ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ხა ჩვენ გვერდზე გავიწიეთ და აბათქვეში ჭირო მე. აზარია. ეს ამას არნიშნავს. ჩვენ ისევ ვაკეთებ ჩვენ საქმეს და ჩვენ ისევ გვაქვს ჩვენი სურვილები. საერთოდ მივდივართ რა და ასე რომ ველოდებით ხებსაც რა. პირველი მეგა ჰიტი, მაინც მე მგონი დიდხანს გელოდი იყო, ხო? არა, შერასექსი. შერასექსი ხარ ხო? სიტყვა გავარდა, ჯერ მასიმში ესინდა და არც იყო გაგონილი, მაგრამ აი შერასექსი ხარ, რა? მაგრამ არც უკეთეს ერთი კვირა. დათო გადმოდის, გადმომყავს ფლეშიდან. ხო და აი ეი ფაქტია ყველაზე მაგარი. ხო და მოლაპარები დამიგო. მაგრამ იცი რა, ხა მე ძალიან მიყვარს ფლეშის ბიჭები ყველა და ჩემი მეგობრები არიან. იმედია ეგ წენამ გაუარას რაც მაშინ, მაგრამ რეალურად ისტორიას არის ის ხალხმა სანამ დათო შევიდოდა ფლეში და ერთი წლი ნახევრით ადრე ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, გავიცანით, გაუზიარეთ შეხედულებები ერთმანეთის შესახებ. ანუ თქვენ მანამდე არ იცნობდით? ვიცნობდით, როგორ არ ვიცნობდით. მე გავიცანი დათო 94 წელს. მე მაშინ უკვე ძალიან ბლატავდი იურმალები და რაღაცეები. პეტერბურგში გავა. ხო, პეტერბურგში ვიყავი და მოვიდი და დათო მქონდა ესე ყურის გაკვეთ მოსვენილი, რომ აი ეს ბიჭი ვინ არის რაღაცა და მე გავიცანი დათო ვამღერე და მივხვდი რომ ეს არის ამაზო კაცმა ბოზილოს არა დავიღე სკამზე დავაყედი მაგით დავიწყო ძალიან ხო ყველა მე პატარა ბიჭი ვარ ყველაფერი და მივხვდი რომ აი ამის გარდა სხვა არაფერი ჩემს რაც მე ჩანაფიქრი მქონდა რომ მე მარტო ამას ვერ გავწმებოდი და ჭირდებოდა ძალიან მაგარი ვიღაცა და მივხვდი რომ ეს იყო ის ძალიან მაგარი ვიღაცა და მე ისე რაღაცნაირად დავიშალეთ მე ისე იმ პეტერბურგში წამიღეს და ეს შეფრინდა ამ შენ ფლეში და როდესაც ჩამოვედი და დავიწყე ჟენრა სექსი ხარ გავაკეთე მარტო მე იქ მარტო ჩემი ხმა ხო და ყოველდღე რა როგორია არ გინდა არა მოდი რომ მოდი ისე ასე თქვი ეთქედაც კარებზე არის კაკუნი სადიყო მასე ზარი და მდენი აკუნი არის კარებზე და აღერდა დგას ბოჭკზე ინსტრუმენტით ხელში იღლია შემოდებული. დედას გაფიცე რა მაგარი. ნუ კარჩი შევაბი რა. შევაბი და მე. კარები რომ გამოვაღე, პიტარი შემო გამოჭება საუბარი. გამოდარე გაიჭი. ხო მე გძნობდი რომ ეს ერთი თვე ხო ვერ მომიშოვე. ძალიან საჭირო იყო, ძალიან საჭირო იყო ყველაფრისთვის და მე ნუ როდესაც პირველად ეს შევიდა. არის ის აქვს რა, ნიჩი რა. სტუდიაში როცა პირველად შევიდა, ნუ ხო რეპეტიციოთ რაღაცა პირველი უნდა რა ფრაზა სამან უნდა ჩანუ პირველი სახის ამის ფრაზა არის. პირველი ფრაზა რა იყო? გამოდი, ეს არის ამის ფრაზა. აი გამოდი ნახე რა და რო შევიდა და რო წაიმღერა, აი მე მივხვდი რომ ის არის ის და მე ის არის ის. აუ თვითონ კი ვერ ხდებოდა. მართლა ვერ ხდებოდა. მაშინ პატარა ბიჭი იყო, არ იცოდა რა მაგარი ხმა. შეიძლება დიდი არის ერთი. ერთი. აი ეს წელი ძალიან ბევრს ნიშნავს, ხო? ხო. არა თავდაბალია შედაო. და მივხვდი რომ დათოსთან ერთად დავიპრობდი მწერვალეს და დავიპარე. კი ნამდვილად, მაგრამ მე ერთი პატარა ფაქტი მინდა ისახნა რა გავხსნა. დათო არის მე ვიტყვი რომ ჩვენი თაობის ალბათ საუკეთესო ვოკალისტი. ერთ-ერთი ყველაზე პირველი ვოკალისტია. ნამდვილად, მაგარი გზაკავია, ძალიან მაგარი ისაა. უზადო დამაყი ვიყავი, თამამად ვიტყვი ამაზე. არა, მე თამამად შემიძლია ვთქვა რომ კი საქართველოს ერთ-ერთი არ გამომღერალთან მაქვს დამღერი და დიდი ხანი დუეტი.
ხო და ნუ დათოს იმაზე წასვლა რა ქვია უკრაინაში ფესტივალზე სლავიანკაზე კი ბატონო და აი ეს სიმღერა შენ ასე ხარ რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ мама ჩემა პირველად რომ მოისმინა ნუ ის ბიტლომანია ჰარფლები და კამოთ ბავშვი არ გაიგონო არა ნუ ბოლომდე მოისმინა დედას გეფცები და აი იქ რაღაცეები გააქრე მაგრამ რა ვადის და შემომხედა და ბიჭო მეუბნება ეს ნორმალურიაო მითხრა მეუბნება არ მომწონს მე არაო მითხრა არ მომწონზე არ არისო ისეთ რაღაცებს აკეთებს რომელიც მე ოსტივანდელიდანაც არ გამიგიაო მითხრა და მე ვთხარი და არ მაგარია მეთქი და ხო მე გაჩუმდა იმიტომ რომ თქვა რომ რაღაცა ახალი რო წამოვიდა გაიგე რომელიც არ მოусმენია ნუ მე რე იყო რო დიდხანს გელოდი ალბათ ხო მაგრამ მე იყო თოვლი მერე იყო თოვლი მოსულა. იყო ის ძრითით შემოვედით ის ნალა ხედები. კი ბატონო. მაგას მოყვა მერე წვიმად გადავიკეცების ისტორია, ეს პოეტენ მოშენი ჩამოვიდა, მერე როგორ მინდა მოგეფერდა. არ შემილია რო არ ვთქვა, ამ სიმღერის ანუ ამ პროექტამდე იყო რო დათო იყო წასული სლავიანსკი ბაზარზე, ხო? ამ პროექტის მერე იყო? ანუ ეს რომელი წელია? ეს არის 99 გახდა. ახლოს მიკროფონთან. 99 გახდა იანვარია, 29 იანვარი. 29 იანვარი. როგორ მოხდა ეს კოლაბორაცია? ესე იგი ჩვენ მეგობრობდით Coca-Cola-სთან, ის Telepromotion-თან, მათ ძირითადად ისეთი შემსრულებლები ჩამოყავდათ ჩვენთან, რომ ჩვენ ვერ გავიჩითებდით იმათან, რა ხარ, Charles-ი ხან, James Brown, მაგრამ მე რაღაც მომენტში მოინდომეს თანამედროვე რაღაცა ისეთი იმ დროში მოდური პროექტის, რასაც გაწყვებოდნენ და ხო ხვდებით თანამედროვის ჩამოყვანა დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. და ეს ჯგუფი იყო, ხო, მაგარი ჯგუფი, მაგარი მაშინ ვასაუბრობთ. ახლა პოეტენ მოუშენი რომეო და ჯულიეტა. რომეო და ჯულიეტა დიკაპრიოს თამაშობს, ხო? აი მაგის საუნდტრეკი იყო და კაი 1 2 3 თვე პირველ ადგილზე იყვნენ და როდესაც ჩვენ შევთავაზეთ რომ მოდი ერთ მაგათი მხოლოდ ერთი ხიტი იციან და ამდენი ხალხი რომ მოყავს ჩვენს გავახურებთ მაგ ბიჭებს რა ხო და თავიდან მაგათმა უარი თქვეს და როცა გავიცანი ხო არა როცა გავიცანი მოლოდინი კონდათ რომ ჩამოდიოდნენ სადღაც ისეთ მაინც აზიურ ქვეყანაში სადაც აზიური რაღაც ფოლკი დახდებოდა ხდები ფოლკი დახდებოდათ რა აზიური თანამედროვე მუსიკაზე აღარც იყო ფიქრიო რა ხო და მე იქვე ამათ უთხარი რომ ჩვენი სიმღერები 2-3 რაც გონდა მაშინ ცნობილი ხო მოასმენდით რა გაუშვით რა იმ წამში არც კი უფიქრიათ გვინდაო და მარა ხა მეთქი მოდი მივადუეტოთ რომ მივადუეტის რომ გადავწყვიტეთ შალომელ და ჩვენი სიმღერა გავაკეთოთ და რატომღაც მაშინ ჩვენ უკვე აღარ გქონდა შიმშილი საავტორო მუსიკის ბევრი ხიტები უკვე მოდი რამე რომ ნახე იქ ორენჯი ისენი ესე თუფაკი ისიკიდან ისე სუ ძველი ტრეკები რო იყო დაკავერებული მომინდა კავერის გაკეთება ამ ტრეკზე რა და ვიპოვეთ აი ეს მულტფილმი წვიმად გადავიქეცი რომელშიც აი ბასილიას ეს საოცარი მელოდია რომელსაც თითქოს სპეციალურად დატოვებული ქონდა რეჩიტატივებისთვის ადგილი რა ეს რაც ახლა ისმეს მაყურებელი და თვითონ როცა შევხვდით გაოცდა რომ ამას როგორ ასიმღერებთო რა ეს ხო ის არისო მულტფილმის პატარა ის არისო მომეცი მეთქი და მე განახე შეგხო და ხო და მე რე შალვა გიჟი ეუნება რომ ფული უნდა გადავიხადოთ რა ფულიო ეს კაცი გაოცებულია და შალვა აწובה ამერიკულობას რომ აი საავტორო უკლება არ არსებობს ეს გავსი რაღაც საქართველოში და ამას არც გაუგია ეხლა მას ბასილიას არ გაუგია რომ ამაში ფულის რაღაცა და რას მოდახსო თქვენო და ესო წესიაო შალვა ეუნება რომ ბატონო ალექსანდრო რომ საავტორო უფლება ეს შვილო რა ჩემი სიმღერები უმღერიათო ყველაფერში რომ ფული რომ ამეღო მილიონერი ვიქნებოდიო და ხო და იმის მერე მე გადავწყვიტე რომ აი ჩვენ სიმღერებს ეხლა ბევრი მღერის და არ დავწყვეტ ჩვენ რომ აი ხო მარა ხო გეკითხებიან კაცო რომ შეიძლება და რა თქმა უნდა და ეხა არის თითო სიმღერის ეხა დიდხანს გელოდის 45 ვერსია კავერის ხო და ეს აცოცხლებს სიმღერა რა თქმა უნდა დათო მინდა კითხო ამის ესე იგი როგორც თქვი ჩვენ აი ამ პროექტის მერე იყო რომ შენ სლავიანსკი ბაზარზე წახვედი იქიდან ჩამოიტანე გრამპრი ვიცი მე ეს ამბავი და მართლა მთელი საქართველო დაგხვდა და აი როგორ იყო შენი პირველი ნაბიჯი ამ თემასთან დაკავშირებით დათოს რო უთხარი რომ უნდა წავიდე თავიდან მიმალავდა რაღაც მახსოვს
გიმალავდი რატო არ გიმალავდი არა ნუ რა გეჩოდი რატო კი ხომ არა პროექტი რომელიც ტირიფები რომელიც გაკეთდა ხო ეგ სახისებეთო და მომწონს ხო და მაგას ვამბობ რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ერთობლივი ნაწარმი იყო კი კი და 1000 არა ესეც ხო იყო ნაყოფი მეც და მეც ყოფილიყავი ნაყოფი მაგითო მიმაშკოთ რა ქვია ბარიბარში ხო ანუ მე ეს იყო იურმალაზე ხო და მე არ ვიცი რა ბონეგი როგორ იურმალა გამოდგა იცი 4 წელი აი საბჭოთა კავშირის დაშლის მერე თვითონ იურმალა თქვა უარი ამ პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე და რუსები გადაარქვეს და არქვეს იალტა მოსკვა ტრანზიტი. ეს რა მაინტერესებს? ეს ხო არა, ეს 99 წლის მერეა, სოსომრო გრამბრივა იყო. მერე იურმალა ლატვია მიხვდა რომ დიდ ფულს კარგავს და ეს რუსული პროექტი იყო, ეს არ იყო. კი ბატონო. ბალტიის პირული პროექტი და მიხვდა რომ ამ აი ამ ტრადიციას არღვევდა და მერე უკვე სოფოხალვა შევიდა ისინი ისევ იურმალაზე ეს მე გამოცდილება მივიღე დიდათი ხა ფესტივალების მოყვარული არა. გასაგებია, მაგრამ ფაქტიურად მე დათოზე მაქვს ხა საუბარი, რომ აი დათოს მარტო გაჭრა ამ თემასთან დაკავშირებით როგორ მიიღო დათო ფორჩხიძემ. მე ძალიან მიხარო და მას როდესაც ლიკალაისთან გააკეთა ჯანაია, რომელიც აი ძალიან თანამედროვე იყო. ძალიან მაგარი ვერსია იყო, მაგარი ამაყი ვიყავი და დათო რო ჩამოდიოდა და რაღაცას სულ კონტაქტი ქონდა და ეხაც მეუბნება რომ ჩემ შვილს ძალიან უყვარდა უფროს დანუკას სულ ამის სიმღერებს ხედავდა. დათო ის არ უყვარს ძმაო, დათო ძალიან მაგარი კაცია. ხო და აი ისი თქმა მინდა დათო, აი ეს პირველი ნაბიჯი როცა უკრაინაში წახვედი შენ და სლავიანკაზე რო ჩამოიტანე ყველაფერი აბსოლუტურად იმისი წინაპირობა ხო არისო რომ მოსკოვში კიდე უფრო მეტი საქმე გაგეკეთებინა ამ დარგში. არა, ხალხ მასაც ვერ ვიტყვით ხა. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ შემოშობი რა ქვია, რომ ანუ მე რო იქ წავედი, ხო და მე თუნდაც ამ სტიმული მე კიდე. ხო, კიდე რო წასული. არა, ეს სტიმული ხა იმას ჩემს არ მოუწია, ის უბრალოდ იყო ერთ-ერთი საშუალება ჩემი რაღაც იმ სურვილამდე მისვლის. მეტი არაფერი რომელიც კიდე წინა მოხდა. ხო, მაგრამ ამის მერე მოხდა ის, რომ შენ წახვედი მოსკოვში. არა, მაგის მერე უკვე ჯგუფიც უკვე აღარ ფუნქციონირებდა პრინციპში, იმიტომ რომ რაღაცა ანუ არასწორად წავიყავეთ მე უკვე ბოლოს, ბაზარ მასტით, იმიტომ რომ რაღაც ბიჯეტი და ყველა ფასი კონტა და რაღაცა ანუ სხვა ვიღაცები გავეძრე ხუცებ. მე ჯგუფმაც უკვე, მაგრამ პრინციპში რა იყო კიდე იცი, მაგის ისა, რომ იმ მომენტისთვის იმდენი რამე გაკეთდა ამ ქალაში. ну ჩვენი ხელით რა ანუ ხო რაღაცა შეიძლება სახეს ხო რომ აი მეტი უკვე აი საერთოდ შეიძლებაოდა მეხდი და ხა იქამდე ხო უნდა მიიყვანო ადამიანი რომ აკრეში ამოიყვანო მეხდი ანუ ჩვენ თვლით რომ იმ დროისთვის ჩვენ რომ გავჩერდით ხო საკმაოდ გაგვიმართლა მაგაში რომ გავჩერდით ხო მაგრამ არ გადავიწყე სწორ დროს დავიშალე აი ეს პროექტი რომელიც ახლა ჟღერს როგორ მინდა მოგეფერო ხო ეს აი გადაცვამდე აი მანამდე არა ეს არის 2 არა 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 ეგ 2000 არა ეგ ბიჭო არის 1900 აი 98 19 აი რაღაცა მაქშუალეში გადაღებული მაქლიდი ნუ დავკარგავთ ერთმანეთს ნუ დავკარგავთ ერთმანეთს ეს არის ეს ხო ეს მე როდესაც ცოლი მოიყვანე 2000 წელი მახსოვს რომ ეგ დროა და ეს მაგ დროს გამოდის ეს კლიპი და ამას უკვე ეგ მოძრაობა დაწყებული აქვს ჩვენ ნელ-ნელა ვიშლებით მაგრამ აი ხვდები მე რაღაც ჩემი გადაწყვეტილებები მაქვს დათო მიდის რუსეთში და ეს პერიოდი ხო აი ბატონო, რა ხან ასეა? ისეთ გავატარეთ ეს ალბომი, კი ბატონო, დაშლოს არ მინდა ლაპარაკი. არა, კიდე ერთხელ ვიცახე, ეს შეთანხმებული ის იყო, რა ქვია, თემა იყო, ეს არისო სკანდალური და სადმე გინახია რომ რამე გვითქვიან. არა, ინტერვიუში. ხო, შენ ხო იცი როცა იშლებიან ხოლმე რეალის ხდება, მაგრამ შემდეგ აღდგენა იყო ძალიან მაგარი. ხო და აი აღდგენაზე მივდივარ ხა, ჩემო თბილის ქალაქო. რომელიც ჩემთვის აი ახლანდელ თანამედროვეობაში რამდენი წელია მეორე თუ მესამე წელია ეს გაკეთებული ხო 98-ში 98-ში ერთ-ერთი ხო კოვიდის წინ ერთ-ერთი ყველაზე ნათელი პროექტია
სახის ისტორიაში. აი ამ პროექტზე ვისაუბრო. ვიზუალურადაც და აუდიოს. ხო, ხო, ჩემო თბილის ქალაქომდე როგორ იყო, იცი? ესე იგი დათო ჩამოვიდა, მე მაშინ ვოისში ვიყავი. აჰა. და იყო ესე იგი ვოისში შენც იყავი, გახსოვს? მაქვს მეცნიერება მქონდა. ხო და ანუ თავის მოსავლებთან ერთად სიმღერის თემაში დათო ხოვერო ჩამოსულიყო და ჩემს კანზე დამჯდარიყო და თუ შემომიტრიალდება და იქ ჩემ მოსავლეები და ხო დათო ეწერა და უცებ ხუჯაზე ტრიალდება და ხუჯაზე ტრიალდება მე ამოდი სცენაზე და ნუ აი ხალხი გადასკდა ნუ აი იქ მთელი ოისის განმავლობაში სამი სეზონის განმავლობაში მსგავსი იქ არაფერი არ მომხდარა და ეს იყო უკვე დიდი კონცერტი აი დიდი კონცერტი უცებ ჩავატარია ხო ხო და მე ერთმანეთს უთხარით რომ ბიჭო აი რა არ მოგენათ რა დავა და მე მქონდა რაღაც 1-2 პატარა კონცერტი და მე მოუწე ეს ძველი ჰიტებიც ხო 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 მე მოუცხე შენ ხარ ჩემი ბატონი ფილარმონიის ის ვარსკვლავის კონცერტი და მე მოვიცი ამ სიმღერის გაკეთება და დავაკეთე ხო და აი ეს ჩემო თბილის ქალაქოს იდეა ვისი იყო თბილის ქალაქოს იდეა კი არისო როგორ იყო ისე რომ მოვიდნენ დათოსთან თხოვნით რომ თუ შეიძლება რამე სიმღერაო თბილისზე რომ გავაკეთოთ და იმ დღესვე მოვიდა ჩემთან და ერთად ვიჯექით რაღაც და მითხრა ასე და ასე რომ შემოთავაზესო აი ესაო სიმღერა უნდა გავაკეთოთ იმაზე და ასე თქვი რა გავაკეთოთ და რაღაც სიმღერა წავიდა და ეგრევე რაც მომივიდა ეს მომივიდა რა ჩემო თბილის ქალაქო კი ბატონო ეს დაიჭყნა თავიდან არა რაღაცე შემოთავაზა რომ ზამბიური სიმღერა მეთქე არა ეს რაღაცა და მეორე დღეს მიგზავნის რაღაცა ჯერ როცი არც ალიო როგორ ახლა რაშები რაღაც მიგზმიგზნა და რაღაცა მომიდა და აბა ის იმას მოისმინეო რა და რომ მოისმინე რომ მე აი როგორც კი მოისმინე მივხვდი რომ მე ვიყავი მე და ის იყო ის აი ეს რა ზუსტად აი ის იყო რაც მივიდოდა და აუ შენი ვინახარ ხო და ნუ მივიდოდა რაც აი რაც მივიდოდა ის იყო ზუსტად ეგ არის საუკუნის რიფი უკვე სტუდიაში და უკვე სტუდიაში შეცვალეთ თვითონ მელოდია ისე კი არ შეცვალეთ თუ რაღაცა მე ამ სიმღერაზე როგორც უნდა გვემღერა ზუსტად აი ეს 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 ერთი პატარა შეკითხვა. აი სხვა ზოგადად მე იმისი აზრის ვარ, რომ მოცემულ დროში მოცემული პროდუქტის შექმნა პროდუქტის ავტორმა და იმ დრომაც გაუმართლა. აი მითხარით, სხვა დროში რო ყოფილიყავით, აი მაგალითად სხვა დრო, მაგალითად 90-იანი წლები არ ყოფილიყო, ან 2000 წლები არ ყო, 80-იანი წლები რო ყოფილიყო. 80-იანებშიც გავარტყავდით. აი რა, ეხლა გაგვიჭირდება. არა, იცი რომ. ეხლა გაგვიჭირდება. არა, არა, არც ეხლა გაგვიჭირდება. არა, მე უფრო ამას როგორ უყურებ, იცი რომ თავარი არის მოცემულობა რა, რომ აი იმ მომენტისთვის იყო საჭირო ის. რაც იყო საჭირო ის გავაკეთე. ხო და მაგას ვამბობ. იმაში ვარ დაწუნებულები რომ ჩვენ ვართ ეს ხალხი ვინც თქვა რაღაცა მოცემულობა თუ იქნება და თუ იქნება რაღაც საჭირო. და ახალ რაღაცას იმას გავაკეთებთ. მე ხტი? აი ხო არა მე რას ვიცახი იცი დავით. და ნუ ეხა ბუნები ეხა თუ ვინმე რამეს. ეს გაკეთებას არ არის იმიტომ რომ ამას ზამბიური რაღაც იმაშობა ჭირდება რესურსები. აბა რა რა ბაში რას ვიცახი იცი რომ ეხა თუ ვინმე რამეს აკეთებს. აი რამდენი ნიჭიერი ყავს აი უამრავი ხო ყველას ვაჯობებ. ეჭვი არ მე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ აი ბოდიში და ვირებივით ვიმუშავებ. აბა რა. ეს ამათ მარიციან. როდესაც ვამუშავებ ხალხს 2 საათი იღლებიან და მეუბნები 8 საათი. ეს ლიტონის სიტყვები გონია ბევრს რა, მაგრამ არ გამოდის სხვანაირად. ან ჩვენ მაინც მივიყვანდით ბოლომდე, მაგრამ ეხა თვითონ ეპოქაა ისეთი, რომ ძალიან ბევრია ყველაფერი, ხდები და თუ ერთზე კონცენტრაცია დასავლეთშიც კი იქ შოუ ბიზნესის ქვეყნებშიც კი უჭირთ მეგა პროექტების და ვიღაცის აი ესე აიდოლად გამოყოფა და ეხა ცოტა უფრო რთული პერიოდია. 90-იანები იყო იდეალური. ხო, მაგრამ მე რატომღაც დათოსკენ ვარ მიმხრობილი. მაინც აი უყურე თბილის ქალაქოზე დათოსკენ. ხო, მაგრამ ეხა ჩემო თბილის ქალაქოს ხო წინ ხელა სახის პრევი ქონდა რა. ხო, მაგრამ ეს ხო არ იყო მოწმენდილ წაზე. ხო, აბსოლუტურად გეთახმები, მაგრამ ამ ხელა არა, იცი რა არის ეხა ისო ჩვენ რაღაცა ტენდენციებს თავისუფლად მიუყვება. გაკეთდა ისეთ მომენტში და ისეთი ხარისხი და ისეთი ვიდეო თუ როგორც იყო საჭირო. აი მაგას ვამბობ. ეს ამ თავარი ვიცი. არა, მაგის ნიჭი გაგვაჩნია ეხა მაგას. არა, რაც გვაქვს. არა, რა არის იცი, აი ხო ვიღაცას გონია რომ აი მაგას რაღაც. არა, ეხა ეს ისე ხო არ არის რომ ხვალ მე დავჭდები და გავაკეთეთ რაღაცა. არა, ეს ხო. ნაფიქრია ეს ხო? წლებია. ეს რა არის ვიღაცას მსმენელს გონია რომ აი ხა ხვალ მე და შენ ტექნო მინიმალს ვერავაცხობ, დავაცხობ. აბა რა სიზავთ კაცო. თუ თავისუფლად ბოლო უბრალოდ ჩვენ რა გონია რომ გვიხდება და რა გონია ეს იგივე საქმეა ხო ვიღაცას გონია რომ თქვა სადღაც დიდ
უმაგრეს კონცერტს ვერ გააკეთე. როგორ ვერ გააკეთე? სიმღერა, რომელიც ცაბაძის ხელთქმნილი ძალიან ლამაზი სიმღერა, რომელიც მე სრულიად შემთხვევით ვნახე პოსტივიზე, მაინშალვა რამიშვილს არ მივიდიო. მე ვიზერ მივახდენა რამიშვილს. იქ მოხდა მაინც მივიდა. კი ბატონო, და ამ სიმღერის პრემიერა უნდა გქონდეს ჩვენ. საიდან დაიბადა ამ სიმღერის? საიდან და ესე იგი გაჭენდა ეს შენი პანდემია? კი ბატონო. და დავღალა. ვივარ მაში, რა ქვია, სტუდიაში. არა, მანქანაში. ვივარ უსმენ და უცებ ხან სიმღერა მე ბავშვობაში მოსმენილი მაქვს ეს სიმღერა. შენ გახსოვს ძველი ეს სიმღერა? კი, გავიცი შენ. არა. მე მახსოვს, მაგრამ აიცი როგორ აი მე არ მქონდა მოსმენილი. ვიჩარო ჩადის იქ იმასთან ხო? აკაკი ხორავასთან და ბუმდოვნათ მახსოვს საქართველოს. აი ესე გამახსენდა ეს მამლუქივით ეს შენი სიმღერა. და ხა ტექსტ მიმიზიდა, მელოდია მიმიზიდა, არანჟირება მიწელმა რადიოში გადის. მე მგონი თქვენ რადიოში გადის, იმიტომ რომ მე დაურეკე, თუ არ ვცდები ბეგის ვკითხე, რომ ეს რა სიმღერაა, თქო და მან მითხრა მე ამ სიმღერის სახელი. მე ინტერნეტში ძლივს ვიპოვე, რომ ცაბაძის ეს სიმღერა არ واردება, ძალიან ისე უნდა ეცეო. ხო, არა, იმენა თუ სახელი უნდა ეცეო. ხო. სახელწოდება არიცი? ხო, განუცხადებელია. არა, არა, დღეგრძელი იყოს ყველა ქართველი, ესე ქვია. დღეგრძელი იყოს ყველა ქართველი. ხო და ბიჭო უსმენ და იმ პანდემიაზე მღერის რა. ები ხამის თბილისი დარჩება მარტო რაღაცა ჩააბნელეს იმენა ეს ლოკდაუნი გაიჩიდა და მერე ბოლოს მაინცო ჩემო ქალაქო კლავ დაიბადეო და ვეღარაფერი ვეღარ დაგჩილავს თითქოს მოიხსნა მშვენიერმა ქალმა პირბადე დასი ლამაზე გამო აх მეთქი ეს რა სიმღერა და ნუ მედიუმები ჩვენი ვანგები ვიცი ეს ხო არ იყო თუ ხო არა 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 ეს დღეგრძელი იყოს ყველა ქართველი ესე ქვია ხო მაგრამ ასე არა გვაქვს ჩვენ ხო და ჩვენ მე ხო კახას ეხა იქიდან დიდი ხანია მეგობრობს და უთხარი და სხვათა შორის ძალიან გაუხარდა დედაჩემი საყვარელი სიმღერა იყო ესო და ფიქრობდა რომ ცოტა ისეა ეს სიმღერა არ გამოჩნდა როგორც და მეთქი აი მე გავაკეთებ მეთქი რა და დათოსაც მოვასმენინე და აი ესე რაღაცა გავაკეთეთ რა აი ეს არის ორიგინალი ეს არის კი ბატონო და მე ხო და ნუ აი გავაკეთეთ ახლა ეს სიმღერა და თუ ვინმე ჩაუღრმავდება ტექსტს და აზრს მიხვდება რომ ეს წინასწარმეტყველებაა და ეს ანუ რომელიც ჯერ არ დასრულებულა ეს ჩვენი პანდემია დასრულდება აუცილებლად ლამაზი მშვენიერი ჩვენი ქალბატონები მოიხსნიან პირბადეს და თავის ლამაზეს გამოაჩენ. კი ბატონო, დათო ჩაწერის პროცესი გეხვეწები გაიხსენე 20 სიტყვა. ისე იყო რომ ეს მგერა გვინდა არა ეს კი არის მაქს არა მასე იმუშავით კი დღემდე მასე იმუშავოთ ესე შეგვარა ნუ თავარი არა არის ეხა თვითონ სიმღერა იყო ისეთი რომ ეხა აქ ბევრი რაღაცის იმას ფიქს ვერ დაიწყებდი იმენად კარგი და კვილი სიმღერა არის მივხვდი და ამ სამღერათაც ისეთ საფრთხეს ასე ამონოა უბრალოდ მოგვიწია ოდნა იგივე ანუ სხვა გადაში როგორ ტემპი და ცოტა სხვანაირად გრუვი მეტი რო მეტი საძიგძიგო ყოფილიყო თორე თვითონ ძველი არანჟირება იმდენად ჯაზურია იმდენად ანუ ცაბაძე ეს იყო რაღაც ანუ ლეგენდარული მოვლენა ამ პრინციპში ძალიან ჩავწერეთ ეს არანჟირება შენია ხო მაგრამ ნუ სახის მე თოკბოკ ოკოდერებით და ბრუნო მარსებით და თბაკებით გადატენილია ეს სიმღერა მაგრამ ხუჯა და პორჩიძე ისევ თავის ამპლუაში არიან ვოკალური თავსაჯი. აი ხანი კი მომდით მაგასაც, მაგრამ ხო, რამდენი ხანი ხო, მაგრამ არ მონდომებაზე არ არის. მაგას ერთ კვირაში გავაკეთებდით, მაგრამ გამოშვების თემაში ვფიქრობდით, რომ აი ანუ რეალურად აქ ბოლოს უნდა დამთავრდეს ეს პანდემია. სიმღერა ამას, ნუ არ დამთავრდა და აი ბოლოს უკვე გამოუშვით, რომ დამთავრდეს. აა იქნება დამთავრდეს. აუცილებლად დამთავრდება. ეს აპლოდისმენტები თქვენ. დიდი მადლობა. ძმებო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ყოფნისთვის. იხარეთ იმრავლეთ, იბედნიერეთ და რაი ყველაზე მთავარი ის არის, რომ აუცილებლად ვისურვებდი, რომ კიდე გაგრძელდეს ეს პროექტი, რომელსაც სახე ქვია, პროექტი, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ჩემი თაობის კი არა, ჩემს შემდეგ თაობა როა, იმათაც ძალიან უყვარს დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა. აი თუნდაც ჩემი შვილი
ამისი ნათელი მაგალითად 14 წლის ბიჭია და დღესაც რომ მოვასმენებ ჩემო თბილის ქალაქოს შერასექსი ხარ და ცოტა უხერხულად კი აქვს ეს შეროსექსი ხარ მაგრამ მაინც ამბობს რომ ძალიან მაგრები არიან დათო ხუჯაძე დათო ფორჩხიძე მაგრები ხარ